ზოგადად, მოგესალმებით, ჩინეთის პოლიტიკური სისტემა განსხვავებული, რადიკალურად განსხვავებულია დასავლური პოლიტიკური სისტემისგან. ეს არის ერთპარტიული სახელმწიფო, სადაც მართვის აბსოლუტურად ყველა სადავე აქვს ჩინეთის კომუნისტურ პარტიას ხელში თავმოყრილი და შესაბამისად ჩინეთის კომუნისტური პარტია არის პოლიტიკური პროცესის აბსოლუტური წარმმართველი ნებისმიერ მიმართულებებთან. მიუხედავად იმისა, რომ ყველასთვის კარგად ცნობილია ზოგადად კომუნისტური პარტიების მართვის სტილი, რომელიც არ არის შეიძლება ითქვას მეტნაკლებად დემოკრატიული, მაგრამ არსებობს ჩინეთის კომუნისტურ პარტიაში საკმაოდ დიდი შიდა კონკურენცია. ის შედგება დაახლოებით 90 მილიონი წევრისგან, ხოლო ეს 90 მილიონი პარტიის წევრი არაპირდაპირი არჩევით გზით, ამას მთა ხაზი გაუსვა, არაპირდაპირი არჩევით გზით ირჩევს ხოლმე გარკვეულ წარმომადგენლობებს, რომლებიც ეს წარმომადგენლობები უკვე თავისუფლად მიდის ქვემოდან ზემოთ და ბოლოს გვირგვინდება კომუნისტური პარტიის გენერალური მდივნის არჩევით. ზოგადად, პარტიული კონგრესი არის ჩინეთის კომუნისტური პარტიისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენა და ის იმართება 5 წელიწადში ერთხელ. რატომ არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენა? იკრიბება ორი ამ 90 მილიონი ადამიანისგან შერჩეული, რა თქმა უნდა, არაპირდაპირი არჩევითი წესით, შერჩეული 2296 დელეგატი მთელი ქვეყნის მასშტაბით, და ეს 2296 დელეგატი უკვე თავის მხრივ ირჩევს ცენტრალური კომისიის დისციპლინარულ კომიტეტს და ცენტრალურ კომიტეტს. ეს ცენტრალური კომიტეტი, რომელიც არჩეულია დაახლოებით 2300 დელეგატისგან, თავის მხრივ აერჩევს ძალიან მნიშვნელოვან ორგანოს, პოლიტბიუროს, რომელიც შედგება 25 წევრისგან, ხოლო შემდგომ ეს 25 წევრისგან კიდევ იქნება არჩეული პოლიტბიუროს მუდმივი მოქმედი კომისია, შვიდკაციანი კომისია, და ეს შვიდკაციანი კომისია არის ჩინეთის ხელისუფლებაში და მართველობაში ყველაზე გავლენიანი ადამიანების, შეიძლება ითქვას, თავყრილობა. ამასთან ერთად საინტერესოა ის, რომ არჩეული იქნება ჩინეთის კომუნისტური პარტიის გენერალური მდივანი, რომელმაც თავის მხრივ უნდა აერჩიოს პრემიერი. წესით ძველი კონსტიტუციური რედაქცია ციძინპის ვადა უკვე გავიდა, ის ორჯერ იყო ჩინეთის კომპარტიის გენერალური მდივანი და წესით თეორიულად უნდა წასულიყო პენსიაზე, თუმცა გადაიხედა უკვე კონსტიტუცია და კონსტიტუციის მიხედვით სი შეუძლია მესამედ დაიკავოს თანამდებობა. ეს არის, შეიძლება ითქვას, გარკვეულწილად პირველი პრეცედენტი ბოლო რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში, როდესაც ჩინეთის კომუნისტური პარტიის გენერალური მდივანი ორზე მეტჯერ იყრის კენტს. არის საუბარი, რომ შესაძლოა მან კიდევ დაიმატოს ერთ-ერთი წოდება თავის ტიტულატურაში და გახდეს პარტიის თავმჯდომარე. პარტიის თავმჯდომარე შეიძლება ითქვას მაო ძედუნის შემდგომ, ჩინურად ტანუჩუსი არ გამოუყენებია არც ერთ სხვა პოლიტიკურ მაო ძედუნის ადენსიოპლის შემდგომ სხვა პოლიტიკურ ლიდერს, და თუ ის გახდა პარტიის თავმჯდომარე, ეს უკვე ნიშნავს, რომ ფაქტობრივად მას აღარაფერი აშორებს ჩინეთის ცნობილი რევოლუციური პელადისგან მაოსგან, ყოველ შემთხვევაში ტიტულატურით მაინც. მიუხედავად იმისა, რომ რაიმე რადიკალურ ცვლილებებს ზოგადად საზოგადოება არ მოელის ამ ბოცე პარტიული კონგრესისგან, მაინც არის გარკვეული კითხვები, რომელ კითხვებზეც პასუხი მოისმინოს მთელმა მსოფლიომ. პირველი, ვინ იქნება პრემიერ-მინისტრი? არსებობს რამდენიმე კანდიდატი მიმდინარე პრემიერ-მინისტრის ლიქვეციანის გუნდიდან, თავისთავად სიძინპინის გუნდიდანაც, და საინტერესოა ზუსტად ვინ მოახერხებს ამ ასე ვთქვათ პოლიტიკურ ბატალიებში თავისი კანდიდატის გაყვანას. დიდი ალბათობით ის იქნება სიძინპინის პროტეჟე. რატომ არის საინტერესო პრემიერ-მინისტრის არჩევა? ზოგადად და წინა წლებში პრემიერი და პრეზიდენტი გარკვეულწილად აბალანსებდნენ ერთმანეთს მეტნაკლებად. კონგრესი იკრიბება, რა თქმა უნდა, პოლიტბიუროს მუდმივი მოქმედი წევრი ის ასარჩევად, მაგრამ ამავდროულად იკრიბება იმისათვის, რომ საზოგადოებას წარუდგინოს მათი ხედვები, შეიძლება ითქვას, მომდევნო 5 წლის განმავლობაში, თუ რა მიმართულებით წავა ქვეყანა. ამ კუთხით საინტერესოა და მთელი მსოფლიო მათ შორის იღებს ჩინეთში, ჩინეთის შიგნით, ასევე ჩინეთის გარეთ ელოდება რამდენიმე განსაკუთრებით მწვავე საკითხზე ახალი წევრების მოსაზრების დაფიქსირებას. ეს პირველი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ის, რომ რა მოხდება COVID პოლიტიკის თვალსაზრისით. არ ვიცი მაყურებლისთვის რამდენად
არის ცნობილი ეს ინფორმაცია, ჩინეთში დღემდე საკმაოდ მკაცრი საკარანტინო პირობები არსებობს. ჩინეთიდან შესვლა, ჩინეთში შესვლა და გასვლა პრობლემურია როგორც მოქალაქეებისთვის, ასევე უცხოელი ვიზიტორებისათვის, რამაც უკვე საკმაოდ სერიოზული საფრთხე დაღი დაასვა ჩინეთის ეკონომიკას და ზოგადად ყოველდღიურ ყოფას. და ისიც არ არის საიდუმლო, რომ ჩინეთის ამჟამინდელ პრემიერსა და პრეზიდენტს ამ საკითხთან დაკავშირებით ჰქონდა გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი და კითხვა, რაც აწუხებს ზოგადად მსოფლიო საერთაშორისო თანამეგობრობას კონგრესს და მიმართებათ, ეს არის ახალი პოლიტბიუროს წევრების და ასევე გენერალურის მოსაზრება კონფლიქტურ რეგიონებთან დაკავშირებით, უპირველესად იგულისხმება რა თქმა უნდა ტაივანი, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ნენსი პელოსის ვიზიტის დროს და შემდგომ საკმაოდ გართულდა ვითარება და კინაღამ სამხედრო ესკალაციის საფრთხე შეიქმნა. შესაბამისად, ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ დიდი იცვლება ამ კუთხით არ უნდა იყოს. ჩინეთი გააგრძელებს იმ პოლიტიკას და პოლიტიკასაც ეწეოდა ტაივანთან მიმართებით, თუმცა ერთი საგულისხმო ფაქტია, რომ როგორც ანალიტიკოსები უწოდებენ, მესამე ვადით, ანუ შეცვლილი კონსტიტუციით და მესამე ვადით სის გაპრეზიდენტება და გააგენერალო მდივნება გარკვეულწილად ნიშნავს იმას, რომ ის დადგა კონსტიტუციაზე უფრო მაღლა, ანუ შეიცვალა მრავალწლიანი წესდება პარტიაში და შესაბამისად მისი ძალაუფლება იქნება იმდენად შეუყვეველი, რომ სავარაუდოდ კიდევ უფრო ხისტ ხასიათს მიიღებს იგივე კონფლიქტ ტაივანთან მიმართებაში ან ნებისმიერ სხვა კონფლიქტთან მიმართებაში ჩინეთის პოზიცია. ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მესიჯი და ზოგადად ზავნილი რამ მიმართულებითაც საზოგადოება ელის, ყრილობის დასრულების შემდგომ არის ეკონომიკური პოლიტიკა, როგორც ჩინდა ასევე საგარეო. იმ ზოგადად საინტერესოა იმ თვალსაზრისით ეს ასპექტი, რომ ჩინეთის ზოგადად ეს ორწლიანი მკაცრი COVID პოლიტიკა აისახა როგორც უშუალოდ ჩინეთის მოქალაქეებზე, არამე ასევე ჩინეთთან დაკავშირებულ ძალიან ბევრ ქვეყანასთან და აისახა იმ უცხო მეწარმეებზეც, რომლებსაც ჩინეთში ჰქონდათ სხვადასხვა საწარმოო ხაზი გახსნა. ეს არის ერთი მიმართულება. მეორე კუთხით, რა მოხდება ეკონომიკური გლობალიზაციის ლობირების თვალსაზრისით? თავდაპირველად 2012 წელს, როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში, საკმაოდ ლობირებდა ეკონომიკურ გლობალიზაციას სატელისა და გზა ინიციატივით. შეიძლება ითქვას, დღეს ცელზე ისევ იგივე რჩება ეს პოლიტიკა, თუმცა გარკვეულწილად უფრო მეტად საგარეო პოლიტიკაში ვხედავთ ნაციონალიზმის, ასე ვთქვათ, მომენტებას, ხოლო შიდა პოლიტიკაში უფრო მეტად ლენინისტურ, ასე ვთქვათ, წიაღსვლებს და ზოგადად სოციალისტური ხედვები უფრო და უფრო ძლიერდება და შეიძლება ითქვას გარკვეულწილად შორდება დენ სიაოპინის იდეებს რაღაც თვალსაზრისით. მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა ვერტიკალური იერარქიის სათავეშია, რა თქმა უნდა 90 მილიონიან პოლიტიკურ ორგანიზაციაში არსებულ სხვა ინტერესთა ჯგუფები, რომლებსაც აქვთ თავიანთი პროტეჟეების გაყვანის შესაძლებლობა. შესაბამისად, ის ჭორები, რომელიც ერთად ინდურმა მედიამ წამოაგორა, რომ თითქოს გადატრიალება მოხდა და ხელისუფლება, ძალაუფლება ხელში სამხედროებმა აიღეს, ესეც დიდი ალბათობით უნდა იყოს შიდა პოლიტიკური დაპირისპირების შედეგი. საბოლოო ჯამში ზოგადად საინტერესო პროცესია, იმიტომ რომ ასევე საინტერესო იქნება პასუხი მოვისმინოთ გლობალურ კონფლიქტებს, როგორ ხედავს პოლიტბიურო, იმიტომ რომ უკრაინასთან მიმართებაში ჩვენ დავინახეთ გარკვეულწილად მცირედი, შეუმჩნეველი, მაგრამ მაინც მკაფიო ცვლილება ჩინეთის პოზიციის. ეს თავდაპირველად შეიძლება ითქვას მეტნაკლებად ისეთ ფარულად, მაგრამ მაინც ხარს უჭერდა პუტინის სამხედრო ოპერაციას იმ მიზეზის გამო, რომ ის თვლიდა, რომ რუსეთის უსაფრთხოების ინტერესები უნდა ყოფილიყო გათვალისწინებული. შემდგომ ეს გამომდინარეობდა, რომ გაიწადა კონფლიქტი და ჩვენ ვნახეთ რუსეთის შეერღებული ძალების, შეიძლება ითქვას, სერიოზული კრახი კიევის მისადგომებთან. შემდგომ უკვე პეკინის პოზიცია შედარებით უფრო შერბილდა და ახლა მეტნაკლებად მაინც ნეიტრალურისკენ, ან უფრო მეტად ომის დასრულებისკენ არის მიმართული. ეს ამას და ამ თვალსაზრისითაც საინტერესო იქნება ხედვები, თუ როგორ და რას შემოგთავაზებს
ახალი მართველობითი ორგანო, იმიტომ რომ როცა ჩინეთს სურს, ეს საკმაოდ აქტიურად გამოდის ხოლმე კონფლიქტურ კონფლიქტურ მდგომარეობაში მედიატორის როლით. აი, კორეასთან მიმართებაში საკმაოდ აქტიური იყო, თუმცა უკრაინასთან მიმართებაში ასეთ რამის ჯერჯერობით ვერ ვხედავ. და ეს არის ძირითადი მონახაზი, რაც დაახლოებით შეიძლება ველოდოთ შემდეგი კვირეების განმავლობაში. სავარაუდოდ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არ ჩანს იმის არანაირი გამოვლინება, რომ სი პესიაში გავა, დიდი ალბათობით ის მესამე ვადითაც გააგრძელებს ქვეყნის მართლობას, მაგრამ საინტერესოა შემდგომ ის ხალხი თუ ვის დაეყრნობა ის შემდეგი 5 წლის განმავლობაში იმ ხალხის პოლიტიკური პროფილით, მათი წარსული საქმეებითა და ზოგადად ხედვებით, შემდგომ უკვე შესაძლებელი იქნება უფრო ფართო სურათის თანახვა პირობითად იმ ადამიანების საქმიანობის ანალიზის შედეგად, თუ ვინ იქნება პოლიტბიუროში და ვინ იქნება მოქმედ შვიდკაციან კომიტეტში და ასევე ვინ იქნება პრემიერ-მინისტრი.